ფაქტიარომ ადამიანს თვითონ აქვს ძალა და რესურსი იმისა რომ რაღაცები შეცვალოს. ამ ადამიანმაც უბრალოდ ასე შეცვალა საკუთარი ცხოვრება, ეს 4 წელი არა საქართველოსია. ბაქოდან თბილისის დასათვალიერებლად ჩამოვიდა, შემდეგ ქვეყნის ილამაზე მისე მოხიბლა რომ აქ სამუდამო დარჩენა გადაწყვიტა. ამბობს რომ მეტი სიმწვანია და აზიური არქიტექტურა საინტერესო თეცმის ევროპულს და ლონდონის ნაცრის პერამინსაც თბილისის ამინდი ამჯობინა. მოკლედ ჯოზეფ სმიტი, ბრიტანელი ჟურნალისტი, რომელიც სულწუწუნებს და ნერვიულობს იმაზე რომ სრულყოფილად არის ის ქართული, მაგრამ თქვენ ახლა ნახავთ 4 წლის განმავლობაში მან როგორ შეძლო ჩვენი ენის სწავლა. დილამშვიდობის. მადლობა რომ აქ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენს. დავიწყოთ სულთავიდან. აჰა. 4 წლის წინ, როდესაც ჩვენ ბაქოდან გადმოხვედი. მე ვიცი ეს ისტორია, მინდა რომ უბრალოდ მსვენელმაც მოისმინოს. კარგი, მე პირველად შემოვიდი საქართველოში 2011 წელს. მაშინ მუშობდი, სტაჟერი ვიყავი ბაქოში. და ნუ აზერბაიჯანის ცნობაში იყო ერთი გვერდი საქართველოს შესახებ, ანუ ეგ არის განსაკუთრებული ქრისტიანული ძველი ცივილიზაცია და ძველი, ანუ უცნაური ანბანი წერენო და ხაჭაპურს ჭამენო და მეთქი რატომაც არა თავალ, კაი. ხო და მივედი და ერთი სამი დღე შემოვედი საქართველოში თბილისში, დავატვალიერე, გავიცანი ძალიან კარგი შემარგენლობა, ხელი მეგობრები და ძალიან მომიწონა აი პირველი, აი პირველად რომ დავინახე როგორი ქალაქია, შეხვდე ძალიან მყუდრო ქალაქი, მწვანე ქალაქი. თუმარ მოყარებიც ხომ ვართ. კი, რა თქმა უნდა და კიდევ სამზარეულო რაღაცა ახალი იყო ჩემთვის. და დარჩი და დარჩი. მაშინ არა, მე ერთი კი დაბრუნდი ლონდონში და ერთი წლის შემდეგ გადმოვედი საცხოვრებლად. ესე იგი, მე არ ვიცი რამდენია რომ ლონდონიდან თბილისში მოდის, პირიქით ხდება ხოლმე უფრო. მაგრამ უფრო მეტიც უნდა იყოს, ჩემი ასე. ხო, და საკურველია პრეცედენტი შენ დაუში მე მგონი. 4 წლის განმავლობაში რისი კეთება გიწევს ჯოზეფ ჩვენს ქვეყანაში? ანუ შემ შეხსაკმინებაზე. აი პირველად დავიწყე ინგლისურის მასწავლებლად. კი, ვიყავი ინგლისურის მასწავლებელი, როგორც ძალიან ბევრი ადამიანი საქართველოში უცხოელი. მე ჟურნალისტიკა დავიწყე. ეს ჩემი აზრით ყველაზე საინტერესო საქმიანობა, ძალიან მომეწონა და ახლა მუშობ არასამთავრობო ორგანიზაციაში, კავკასიის ბუნების ფონდი, რომელიც არის გერმანიის მთავრობის დაფინანსებული ორგანიზაცია. და რისი კეთება გიწევს? მე ვარ პიარის, კომუნიკაციის და მთნობადობის კონსულტანტი, ასე ვთქვათ, ანუ მუშობ მაგათთან და მთნობადობის ამაღლების თემაზე მუშობ მე. კი ბატონო, და მე ვიცი რომ გაქვს ტიპ სურვილის და პრინციპში ერთგვარი რაც ყოველდღიურობა გინდა რომ დააკავშირო, ვთქვათ, იგივე ქართულ ბუნებასთან, ქართულ სილამაზესთან, იმ ყველაფერთან, რითაც პრინციპში ჩვენ გამორჩეული ვართ, არამხოლოდ რუკაზე. და ხარ არაერთ ადგილზე ნამყოფი, ფაქტობრივად ჰობივით გაქვს რომ იმოგზაურო ჩვენს ქვეყანაში და ათვალიერო ის. ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი შთაბეჭდილება რომელმა კუთხემ მოახდინა შენში და რა კუთხით? იცით რა არის, აი ახლა მიწევს სამსახურში სხვადასხვა დაწესებულებებში მოგზაურობა და აი რა ვიცი, ერთი რო ვერა ვარჩიო, აი ძალიან ბევრი, ძალიან ლამაზი კუთხე. ახლა აწყოში ვიყავი, ბორჯომ ხარაგაულის დაწესებულებებში ვიმზაურე და ძალიან ძალიან მომეწონა. აი ის ხებრო საერთოდ აი ბარში რო ხართ, ხო, აი სხვადასხვა რამე სანახავ, მაგრამ თაში რო ვადიხართ და კავკასიონ წყორე პედაპირ, ეს არის საოცრება. აი მეგობრებო, როგორ საუბრობს და როგორ აზროვნებს ეს ადამიანი ქართულად? 2 92 11 98 ან 2 92 11 99.